დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო თემით და სტუმრებით, როგორც დავაანონსეთ, პოლონეთის 100 წლის დამოუკიდებლობის 100 წლის დავის აღსანიშნავად გაიმართა კონსტანტინე გორსკის შემოქმედებითი საღამო. ამ საღამოს შესახებ უფრო ცვლად ვისაუბრებენ ჩვენი სტუმრები, რომლებიც გახლავთ ქალბატონი ნინო ჟვანია, პიანისტი და კონცერტის ორგანიზატორი ქალბატონი იოანნა აიერსი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. როგორ ჩაიარა ღონისძიება? Acolo თქვა რომ ჩვენი სტუმარი ისაუბრებს უცხო ენაზე და ქალბატონი ნინო დაგვეხმარება თარგმნით. თუმცა მას გარკვეულწილად ესმის ქართული. ესმის, მაგრამ მაინც ჩვენ დავუწევთ. 10 წელია უკვე საქართველოში. ძალიან კარგია. ისმეთ როგორ ჩაიარა ღონისძიებამ და რა იყო ამ ღონისძიების თავარი სათქმელი. 2 days ago we had a big concert that was organized by many different Polish communities in Tbilisi. ორი დღის წინ ჩვენ ძალიან დიდი კონცერტი ჩავატარეთ, რომელიც ორგანიზებული იყო რამოდენიმე საზოგადოების მიერ, პოლონეთთან დაკავშირებული საზოგადოების მიერ. This concert marked 100-year anniversary of Poland regaining independence. კონცერტი ეძღვნებოდა პოლონეთის დამოუკიდებლობის მე-100 წლისთავს. And me as an organizer on behalf of a Polish NGO, Creative and Active Society. მე მოქმედებდი პოლონური არასამთავრობო ორგანიზაციის სახელით, შემოქმედებითი და აქტიური საზოგადოება. Together with the Polish communities here in Tbilisi, with Polonia Society, with Polish School, and with Poles who live in Tbilisi. ასევე პოლონია, ეს არის პოლონეთის გარეთ მცხოვრები პოლონელების ისეთი საზოგადოება, მათი ეგიდით, მათი სახელით მოქმედებდი. Together we organized this big concert to celebrate the independence of our homeland, and also I think it was a very good integration event for all of us. და ასევე მონაწილეობას იღებდა პოლონეთის სკოლა და მოკლედ ყველამ ერთად ჩვენ აღნიშნეთ ჩვენი დამოუკიდებლობის 100 წლის დავი და ეს ასევე ძალიან კარგი ჟესტი იყო იმისათვის რომ აგვეღნიშნა ჩვენი ინტეგრირება საქართველოში ამ შემთხვევაში. This event was possible thanks to the financing from the Senate of the Republic of Poland, who granted us sources for covering the cost of the event. ფინანსურად ხარდაჭერილი იქნა პროექტი პოლონეთის რესპუბლიკის სენატის მიერ, რომელმაც გამოგვიყო თანხა იმისათვის, რომ ჩაგვეტარებინა ეს ღონისძიება. And we had really wonderful musicians who performed in the concert. Kamilem Urbański, a very good jazz pianist and composer, came specially for this event from Poland. ასევე მოვიწვიოთ რამდენიმე კარგი მუსიკოსი, მათ შორის აღსანიშნავია კამილ ურბანსკი, ძალიან კარგი კომპოზიტორი და ჯაზ პიანისტი, რომელიც სპეციალურად ამ დღისათვის ჩამოვიდა საქართველოში პოლონეთიდან. I invited Kamil to prepare together a cycle of songs that were written more than 100 years ago by a Polish composer and violinist, Konstantego Gorski, who lived in Tbilisi in the end of 19th century. მე კამილთან ერთად მოვამზადე სიმღერების ციკლი, რომელიც დაიწერა 100 წლის წინ და კომპოზიტორი იყო კონსტანტინ გორსკი, ეს არის პოლონელი კომპოზიტორი, მე ვიოლინე, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოში ცხოვრობდა თბილისში. And we made an experiment because these classical songs we were singing more in jazz or improvisation arrangements. საინტერესო ექსპერიმენტი ჩავატარეთ, იმიტომ რომ ეს არის კლასიკური სიმღერები, რომლებიც ჩვენ ჯაზური იმპროვიზაციით ისე გავაზავეთ და ესე შევასრულეთ. ქალბატონი ნინო, საქართველოდან ვინ იღებდა მონაწილეობას ამ ღონისძიებაში? თუ იყო ეს მხოლოდ პოლონური? არა, აი ზუსტად ინტეგრაცია ახსენა ჩვენმა სტუმარმა და ეს ძალიან კარგი იდეა იყო, იმიტომ რომ საქართველოში მცხოვრები პოლონელი კომპოზიტორის ნაწარმოებები შევასრულეთ ასევე ქართველებმაც. ეს იყო თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრის კონცერტმაისტერი, მე ვიოლინე ლელა მტჩედლიდze და თქვენი მონა მორჩილი, რომელიც მას თანხლებას უწევდი. ჩვენ შევასრულეთ რამოდენიმე სავიოლინო ნაწარმოები, რომელიც როგორც ჩანს დაიწერა თბილისში მოღვაწეობისას, გორსკის თბილისში მოღვაწეობისას და ძალიან გვსიამოვნებდა ის ფაქტი, რომ რაღაც მონაწილეობას ვიღებთ ისტორიაში ოდნავ ჩაკარგული კომპოზიტორის აღდგენაში, მისი მუსიკის გაცოცხლებაში. საერთოდ ძალიან საინტერესო პროცესი არის, იცით, ახლა მიმდინარეობს ბევრი კომპოზიტორი, რომელიც რატომღაც რაღაცა მოვლენების გამო დაიკარგა, დღეს ხდება მათი
მიღწევების თავიდან აღმოჩენა და აღიარებდა ეს ყოველთვის ძალიან სასიამოვნო, როდესაც შენ ასრულებ ნაწარმოებს, რომელიც აი ყურშიც კი არ არის გამჯდარი, ხალხმა არ იცის ეს ნაწარმოებები და შენ თვითონ აღმოაჩენ და მე აღმოაჩენინებ ხოლმე მსმენელს. აი ეს არის ყველაზე საინტერესო. და როგორ მიიღო პუბლიკამ? ძალიან კარგად მიიღო. იცით ჩვენ ვიცოდით რომ ძალიან კარგად მიიღებდი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზი ნაწარმოებები იყო, თვითონ მოგწონდა რასაც ვაკეთებდი და როდესაც შენ მოგწონს რასაც აკეთებ, ყოველთვის მიდის ეს მსმენელამდე. თან ისიც ჩვენ ორივე ვართ თანამედროვე მუსიკის ანსამბლის მონაწილეები, ჯორჯია მოდერნი ხშირად გვაქვს კონცერტები და იშვიათად ვასრულებთ მაინც აი ესე როგორც სოლისტები მე-19 საუკუნეში დაწერილ მუსიკას და ეხლა ეს შესაძლოა მოგვეცა და ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვისაც და დარწმუნებული ვარ მსმენელისთვის, ეს იგრძნობოდა. რომას მინდა ვკითხო, ესეთი მასშტაბური ღონისძიება პოლონური მუსიკის პირველი იყო თუ ადრეც ყოფილა? Yoanna, it was the first concert dedicated to large-scale concert, a large-scale event which was dedicated to Polish music, or you have already been engaged in this kind of events earlier? Of course, the Polish embassy organizes many events and concerts with the Polish music. We have very often great Polish musicians who come to Tbilisi and they perform either alone or in cooperation with Georgian musicians. რა თქმა უნდა, პოლონეთის საელჩო ხშირად აწყობს ესეთ ღონისძიებებს, სადაც იწვევს პოლონელ და ასევე ქართულ მუსიკოსებს იმისათვის, რომ მათ შეასრულონ პოლონური მუსიკა საქართველოში. Moreover, 2 weeks ago, a new institution was opened in Tbilisi that is meant to promote Polish culture in Tbilisi. It's called Polish Institute in Tbilisi. უფრო მეტი შემიძლია გითხრათ, რომ 2 კვირის წინ ჩვენთან გაიხსნა თბილისში ესეთი ახალი ინსტიტუტი, რომელსაც ქვია პოლონეთის ინსტიტუტი და მისი მთავარი მიზანი არის პოლონური კულტურის პოპულარიზება. And also it was not the first concert with the music of Konstantego Gorskiego that I organized in Tbilisi, because in June we had first concert that featured mostly religious and organ music by Konstantego Gorski. მით უმეტეს ეს არ არის პირველი კონცერტი, რომელიც ორგანიზატორიც მე გახლავარ და რომელზეც შესრულდა გორსკის ნაწარმოებები, აი ივნისში შევასრულეთ მისი საორგანო ნაწარმოებები მაგალითად აქ თბილისში და სასულიერო. გარდა ამ კონცერტისა, რა საქმიანობას ეწევა საქართველოში? So what's your main activity here? You are organizing concerts, but what else you do here in Georgia? That's the question. When I think about this event, I think that I did something completely crazy and I don't know if I would do it again, because in this project I was both organizing it and I was singing, and it is very difficult to do it together. საერთოდ რო ვფიქრობ ამ ღონისძიებაზე, მართლა რაღაც ძალიან რთული რაღაცა გავაკეთე პირველად ცხოვრებაში, იმიტომ რომ წარსდგე ერთის მხრივ როგორც მომღერალი და მეორეს მხრივ პასუხისმგებელი ვიყავი აი ამ ღონისძიების ორგანიზებაზე. კიდევ ერთხელ დავფიქრდები გავაკეთებ თუ არა მას. Mostly I am a singer and I participate in different projects, music projects, both in Georgia and in Poland and abroad. But I decided to organize this event because I wanted to do something for Polish independence in Georgia and also to promote music of Konstantego Gorskiego. მე ძირითადად მაინც ვარ მომღერალი და ვიღებ მონაწილეობას კონცერტებში როგორც საქართველოში, ისე პოლონეთში და საზღვარგარეთ, ასევე სხვა ქვეყნებში. ეს ჩემი ძირითადი საქმიანობა ეს არის და აქ უბრალოდ გავაკეთე ეს ყველაფერი იმისათვის, რომ მინდოდა გორსკის მუსიკის პოპულარიზება, ეს იყო ჩემი მთავარი. ქართული ესე კარგად საიდან? Actually in Poland my main activity is to promote Georgian music. აი პოლონეთში პირიქით სხვათა შორის ყველაფერს ვაკეთებ იმისათვის, რომ ქართული მუსიკის პოპულარიზაცია გავაკეთო. იქაც ხო არაპირებს ესეთი ქართული მუსიკის საღამოს მოწყობას პოლონეთში? Do you intend to organize maybe a concert of Georgian music in Poland? Yes, for next year my main project is to do Georgian music project both in Georgia and in Poland. მომავალ წლის გეგმებში შედის ესე როგორც საქართველოში, ისე პოლონეთში ქართული მუსიკის კონცერტების ორგანიზება. გადასარევია. ჩვენი წარმოდგენებს გისურვებთ, დიდი მადლობა ბრძანებებს, დიდი მადლობა. შემდგომში განაგრძობს თუ არა ორგანიზებას არ ვიცით, მაგრამ წარმოადგენს უსურვებთ მეზიშვილს. ძალიან დიდი მადლობა. შეგასწავლეთ, რომ საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა საინტერესო კონცერტი პოლონეთის დამოუკიდებლობიდან 100 წლის იუბილეისთან დაკავშირებით და ამ თემაზე ჩვენი სტუმრები იყვნენ ორგანიზატორი ქალბატონი Yoanna Ayers და პიანისტი Nino Jvania, რომელიც ასევე გვეხმარებოდა თარჯმანობაში. დიდი მადლობა, წარმოდგენებს გისურვებთ. და რამდენიმე წუთში ჩვენ ისევ დავბრუნდებით ეთერში მომდევნო სტუმრებთან ერთად დაგვალოთ.